დაუბრუნდით საინტერესო სტუმრებთან ერთად, შესანიშნავი გოგონები, ვიკა სახურია მზეკო შარაშენიძე და შეიძლება გაგიკვირდეთ და ორივე მათგანი არის საფეხბურთო მსაჯი მეორე კატეგორიის. ასე რომ აი ამ ძალიან საინტერესო ამბის შესახებ უნდა ვისაუბროთ. პირველ რიგში დილამშვიდობის მოგესალმები და ორივე მოგვიყევით საიდან გაგიჩნდათ სურვილი რომ გამხდარიყავით საფეხბურთო მსაჯები. ხო, თან რაღაც პატარები არიან მაგ. ხო, 21 22 წელი. ანუ ფეხბურთი ზოგადად ისეთი სპორტია, რომ მე მგონი ყოველას უყვარს და ყოველ დადებითად უყურებს ამ სპორტს. და ყოველთვის მაინტერესებდა იმ საჯები ესე წამებში როგორ იღებდნენ ამ ხელა გადაწყვეტილებებს, იმიტომ რომ აი წამში უნდა გადაწყვიტო მატჩის ბედი, ესე ვთქვა. და როდესაც გავიგე რომ შესაძლებელი იყო რომ გამხდარიყავ იმ საჯი, რა თქმა უნდა, მაშინ მე არ დავაყოვნე და დავიწყე მომზადება. რამდენი წელი თამაშობდით ფეხბურთს? არა, ფეხბურთი თამაშიათ ხო? ანუ არ არის აუცილებელი რომ ფეხბურთი თამაშიათ? უნივერსიტეტის გუნდში თამაშობდი, დღესაც თამაშობ ხოლმე მათთან ერთად, მაგრამ ეს მსაჯობა უფრო სხვა. ხო, აი რა ეტაპებია საინტერესოა, ვიდრე გახდები მსაჯი? მანამდე რა ეტაპებს გადიხართ მომზადების? სწავლა რა გულისხმობს? დიახ, საქართველოს ფეხბურთის ფედერაციამ გახსნა აკადემია, მსაჯთა აკადემია. სადაც შეგიძლიათ სრულიად უფასოდ გაიაროთ სწავლება. ბევრ ქვეყანაში ეს ფასიანია. რამდენიმე თვითგან შედგება ეს კურსი, სადაც ლევან ფანიაშვილი ასწავლის, კაც მოგახსენებთ. მე დავამთავრე საჯთა აკადემიის პირველი კურსი, 6-თვიანი მოდული იყო ჩვენ შემთხვევაში. სწორედ საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის დამსახურებაა, რომ მე დღეს ვარ მსაჯი, ანუ გოგონებისთვის, ბიჭებისთვის ეს აკადემია არის სრულიად უფასო. და მადლობას უკეთ. ყველა შეუძლია რომ მივიდეთ. რა თქმა უნდა, აი ყველაზე ძნელი რა არის მატჩის მიმდინარეობის დროს? აი რა კომპონენტს გამოყოფთ? ანუ პირველ რიგში ყველაზე მნიშვნელოვანია, როდესაც გავდივართ მოედანზე, ხალხის ემოცია. თუ პირველივე წუთიდან, ანუ საქმისთვის იქნები მოტივირებული, თამაშს ისევე ჩამთავრებ, როგორც პირველივე წუთებიდან. გოგონები კიდევ არიან წრთნელები თქვენთან ან საჯები ბოდიში? წრთნელებიც იქნებიან ბევრი მეტია. ანუ საჯებიც არიან, კი, რა თქმა უნდა. ნელ-ნელა გვემატებიან და გვემატებიან, რაც რა თქმა უნდა ძალიან კარგია. აი ოჯახის წევრებმა როგორ გაიგეს? არ გაუკვირდათ? რა თქმა უნდა, ანუ პირველ რიგში мама ჩემი დამედგა გვერდში, ძალიან რავი, ბედნიერი ვარ პირველ რიგში, საუკეთესო საუკეთესო მომყავს მართლა мама ჩემი, ძალიან თქვა დედა ჩემი, ანუ როგორც გოგონა, ანუ დედისთვის ცოტა ისეთი თემაა და მამისთვისაც ძალიან ძნელი. ხო, მაგრამ мама უფრო კაცური თემიდან გამომდინარე გვერდში დამედგა და ძალიან მახარებს, რომ ჩემი ოჯახი ესე გვერდში მიდგას და ღირსეულად მოყვები ამ საქმეს იმენდია ბოლომდე გავუმართა. პირველი თამაში რომელსაც უმსაჯეთ, რომ გაიხსენოთ ეს ემოციები, რაც აი პირველად როცა სასტოენით გახვედით სტადიონზე, რა ემოციები? მე აკადემიაზე ვიმსაჯე, დინამო რუსთავი იყო. როდის იყო? რამდენი ხნის წინ? ზუსტად 2 წლის წინ მარტის თვეში. და ისიც გითხარით რა რომელ ლიგების თამაშებს ვსაჯობთ ამ ეტაპზე? ამ ეტაპზე უკვე ვართ რეგიონ ლიგა, 19 წლამდელები, 17, 15 და ასე შემდეგ. პირველი მე როგორი? ძალიან რთული იყო, იმიტომ რომ როდესაც გავედი მოედანზე, თან დავიბენი, მაგრამ მე რა უკვე ნელ-ნელა მივხვდი რომ იმას ვაკეთებდი რაც მიხაროდა და რაღაც შევეჩვიე უკვე ნელ-ნელა და ძალიან მიხარია რომ ვიპოვე ესე ვთქვათ ჩემი თავი. არათებს შეიძლება თარიგებს მკაცრი მსაჯები ხართ? ანუ ა ზოგიერთი ხო გამორჩეულად მკაცრია შეიძლება შემთხვევაში ის ასისტენტები ვართ, მაგრამ როდესაც მთავარი მსაჯის ამპულაში ვართ ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა გვიწევს ხოლმე ბარათების გამოყენება, მაგრამ ძირითადად თუ რამე აუცილებელი ანუ ზუსტად ესე წესების მიხედვით არ არის, ან უნდა მოერიდო ხოლმე და რა თქმა უნდა ესე რაღაც ბარათები გაიწიალო, ეგრე არ ხდება რა თქმა უნდა. მაგრამ შესაძლოა ბოდიში, ასეთი რაღაც მაინტერესებს, ანუ ფეხბურთელები ბრაზობენ ხოლმე კაც მსაჯებზეც ძირითადად და მოდი ახლა სიმართლე ვთქვათ, გოგო მსაჯი არ იქნებოდა ნაცნობი თემა მათთვის და შეიძლება ოდნავ მეტად ბრაზობენ და უკადრისობენ ხოლმე, რომ აი რატომ იღებს ჩემზე ასეთ გადაწყვეტილებას? ანუ კაცებზე იმდენად შეიძლება ყურადღება არ გამახვილონ რამდენჯერაც, ანუ ქალებზე, იმიტომ რომ ქალებისთვის უფრო მეტად საპასუხისმგებლოა, რა თქმა უნდა. ქალებს იმდენად არ გვეპატიება ის რაღაცები, რაც
კაცებს, კაცებისგან შეიძლება უფრო მეტად დაფარული იყოს, მაგრამ ანუ ქალის პატარა შეცდომას კი ძალიან ისე კვეთრია და კარგად ჩანს. ვიდრე ქალებს ამ შემთხვევაში მსაჯებს. ჩაულებრივად 50-50-ზე, იმიტომ რომ ანუ ადრე იყო ეგ მენტალიტეტი, რომ აი ქალი და კაცი. ის არ არის ხოლმე, რომ არ მოიღო შეიძლება ბალანსი. ჩაულებრივად როგორც კაცებს ექცევიან, ისე გვექცევიან და ძალიან ამაყივარ, რომ აი ადრე იყო ეგ მენტალიტეტი, რომ ქალი და კაცი და დღესდღეობით, ანუ ჩვენი დამსახურებით, ჩვენ წინაც, ანუ ხათუნა და ქეთის დამსახურებაც არ რა თქმა უნდა, აი ყოლაფერი წინათაობის. ხო, რა თქმა უნდა, ანუ მათ გაგვიკვალეს ესე გაგვიმწადეს. სტადიონზე ვინც ყოფილა განსაკუთრებით რეგიონებში, შესაშური რაღაცების მოსმენა შეიძლება თან გაერთობი, თან გაიცინებ და ასე შემდეგ. აი კომპლიმენტებს არ გეუბნებიან ხოლმე ტრიბუნიდან. რა თქმა უნდა, ანუ მე დასავლეთიდან ვარ და ძირითადად იქით მიწევს ხოლმე მსაჯობა და აი რა ვი იმდენად კარგი სიტყვები მოდის ხოლმე რომ ეხა დამინდერესი საიდან არის, ეხა დამინდერესი საიდან. ხოლმე შესაძ ბავშვი მსაჯობდი მინი სტადიონი იყო მოედანი 2 და ერთ-ერთ მოედანზე მსაჯობდი მე და მეორეგან თავის ბავშვი უნდა ეთამაშა უბრალოდ და მეკითხება ეს მშობელი რომ ეს კაცი რომ თქვენ სად უნდა იმსაჯოთ და მეთქი ნუ სხვა მოედანზე უნდა მემსაჯოთ უი კარგი მაშინ თქვენ გიყურებთ და ხოში გადავით საინტერესო ისეთი ვინყავთ აი მისა ბაძის მაგალითად ხო მე კოლინოს მეტი მსაჯი არ ვიცი ზამთრო ხო არა გერმანიაში არ ხალბატონი მსაჯი ბიბიანა არის ბიბიანა და შეხოთაშორი ძალიან კაცრი მსაჯია, აი როგორც ის 11 მაშინვე ყვითელი ბარათი. აჰა. ძალიან კაცრი. ერთი არ გაუწევს ვინმეს. ძალიან. ეგეთ კეთდი, ახ ეგეთ გერმანელი. ქართველი მსაჯების უფრო იქით მივდივარ, ანუ ჩემთვის სამაგალითოები არის, ანუ ქართველი ფიფას მსაჯები ყოს გიორგი ყურვაშვილი, ანუ წელს ძალიან დაწინა, ანუ წინ წავიდა დაწინაურდა. მეორე კატეგორია აიღო და საკმაოდ კარგი თამაშები იმსაჯა და ანუ ჩემი ოცნებაა პირველ რიგში, რომ რა თქმა უნდა კარტოლში ძალიან ბევრს მივაღწია, მაგრამ საზღურგარეთაც შვენი სათქმელი თქვათ. გარდა იმისა, რომ საჯი არის ყველაზე გაწონასწორებული ადამიანი და უნდა იყოს და განსაჯოს ის, რაც მოედანზე ხდება, ნუ შენ შტომებისგან დაზღვეული ბუნებრივი არავინ არ არის. ძალიან კარგი ფიზიკური მომზადებაა საჯირო. საშუალოდ რამდენი სირბილი უწევს მთავარ საჯს და შემდეგ დამხმარე მსაჯებსაც ეს გვაინტერესებს. ას ხო სირბილი ფეხბურთელებზე მეტი გვიწევს. ბუნებრივად ნამდვილად. და ამის თვისაც სპეციალურ მომზადებებს გავდივართ, ნორმატივებს ვაბარებთ და ასე შემდეგ. და დაახლოებით რავი, ლიგას გააჩნია, ანუ სავარაუდოდ ესე ვერ იტყვი, იმიტომ რომ ეხა რეგიონ ლიგას სხვა, ანუ ტემპი სჭირდება, U15-ს სხვანაირი ტემპი სჭირდება და ანუ ვცდილობთ რომ მაქსიმალურად მოვიმზადოთ ყოველივე ამისთვის. საქართველოს ფეხბურთის ფედერაციას ყავს ანუ ჩვენთვის გამოყოფილი ინსტრუქტორი, რომელიც ჩვენ გვავარჯიშებს, ეგეც ჩვენთვის ანუ უფასო არის, რაც ძალიან კარგი არ გვეხმარება, რა თქმა უნდა. მინიმუმ 6-7 კილომეტრის სირბილი ყველგანის მიწა, ალბათ სავარაუდოდ 13-15 კილომეტრი დაუფიქსირდა როგორც მახსოვს ანუ პოლარზე. ხო, ანუ ესე საინტერესოა, კიდე ხელბოლობით რამე ვარჯიშები არის? ან უბრალოდ ვკითხულობ, იმიტომ რომ საჯის მთელი ფოკუსი არის ის, რომ ეს უბრალოდ უთება გაარჩიოს, ხო? აი ის რომ იქიდან ურტყამს უკვე გათვალოს საიტკენ მიზნებს და რაღაც ესეთი რამე. ე აკადემიაში მქონდა ეგეთი ტიპის ვარჯიშები, რომ აი უცებ რომ დადარბიან რა ფეხბურთელები და შენ უნდა გათვალო რა დროს არის თამაში გარე რა დროს. აი მოდი ხ სანამ დავამთავრებ და ყველაზე საინტერესო კითხვა მაქვს თქვენს. როდესაც ზინედინ ზიდანმა მატერაცის თავი ჩაარტყა ფინალში. დიახ. აი მან სწორი გადაწყვეტილება რა იყო? მეოთხე მსაჯმა მიიღო მან გადაწყვეტილება და გადასცა ეს მთავარ მსაჯს. ძალიან კარგი მომენტი იყო ეგ სხვათა შორის. ძალიან კარგი იყო იტალიის გულშემატკივრებისთვის. არა მე მსაჯების მეოთხე მსაჯმა რამხელა გადაწყვეტილება მიიღო და რამხელა წვრილი შეიტანა იმ თამაში, ხო? ლეგენდა ესე ჩააქრო აი ეს სანტელევიჩი. ჩააქრო რო? ჩვენი მოვალეობა არის პირველ რიგში, ანუ ფეხბურთელების უსაფრთხოების დაცვა და წესების აღსრულება და ამ შემთხვევაში, ანუ მხოლოდ ლეგენდების ჩაქრობა და რაღაცა ასე ცუდი ტერმინია. ანუ ჩვენ ახლა ემოციურად ბუნებრივია. ანუ ძალიან საპასუხისმგებლობა მსგავსი გადაწყვეტილებები მსაჯისთვის და აი ზუსტად მაგიტომაც ფიქრობ, რომ მსაჯობარი ძალიან მაგარი და აი პირველ რიგში უნდა იყოს ობიექტური და არავის არაფერს არ მოგეშინოდეს. არაფერს მნიშვნელობა ვარსკვლავი იქნება. მათ
თუ ჩაოლებრივი ფეხბურთელი. აი ზუსტად მაგ პასუხის გაგება. არ უნდა გეშინოდეს არაფრის. იქ ხარ მოსამართლე. რა თქმა უნდა. უნდა იყოს საკუთარ თავში დაჯერებული, რომ სხვასაც დააჯერებს. და მეც ალბათ თვითონ კოლინასგან მაგ მოსმენილი ეს დავიტრაბახებ მის მასტერ კლასზე ვანამყოფი. ფეხბურთელები უნდა ეცოდა პირველად ვინ როგორი ტიპია, რომ ვისგან რას უნდა ელოდე. როცა არ იყურები მაშინაც ეცოდა ვერასა. კოლინა ყოველთვის უყურებდა წინა თამაშებს თუ ის ფეხბურთელები როგორი ქცეოდნენ მოედანზე. ფეხბურთელებსაც თავიანთი ტაქტიკა აქვს, ზოგიარი მოდის და ყველა ფერზე გელაპარაკება, რომ რატო იქხლის და ასე შემდეგ. ძალიან საინტერესო საუბარი გამოგვივიდა, დიდი მადლობა. ახალგაზრდა მსაჯები იყვნენ ჩვენი სტუმრები, მზეკო შარაშენიძე, ვიკა სახურია და დარწმუნებული ვარ სულმალე უმაღლესი ლიგის თამაშებზე ვიხილავთ ხოლმე. ძალიან დიდი მადლობა.